Gazeta Georgian Times-i daihura gadasqotelebis mizezat media sashvalebis dampuznablis ojaqtan dakavshirebuli movlenebi aseve finansuri da marketinguli mizezi saxeldeba. Orenovani gazetis pirveli nomeri 1993 tslis oktobershi gamovida. Gamomdinari ikida ro gazetis tavar redaktor sanume dges მრავალწლიანი პატიმრობისთვის განწერული ქმარი და მე-12 კლასელი შვილი მყავს, რომლებმაც საზღვარი უკანონოდ გადალახეს. ნამდვილად აღარ მიძლევა საშუალება, რომ ემოციის გარეშე მეკეთებინა გაზეთი. აი ეს შინაგანი ემოცია, რომელსაც მე თავშივე აღვნიშნე, არ უნდა იქნოს მკითხველმა. ძალიან მალე, უახლოეს პერიოდში პირადად მე გავაკეთებ საგანგებო განცხადებას, რომელიც არ იქნება გაზელოთ პირობას უბრალოდ განცხადება. Ეს იქნება ძალიან საინტერესო განაცხადი, რომელიც Georgian Times-ის მდუმარებას თუ გაჩერებას ახსნის.